ალექსანდრე მაკედონელი გახდა იმ დიდი მრავალეთნიკური იმპერიის მეთაური, რომელიც მოიცავდა უზარმაზარ ტერიტორიას, დაწყებული ბალკანეთიდან, დამთავრებული ინდოეთის მნიშვნელოვანი ნაწილის ჩათვლით. თავის დედაქალაქ, ამ დიდი იმპერიის დედაქალაქად მან ბაბილონი გამოაცხადა. იმისთვის, რომ ასე თუ ისე გაემყარებინა სახელმწიფოს ერთიანობა და როგორმე შეემცირებინა წინააღმდეგობა დამპყრობელსა და დაპყრობელს შორის, მან დაიწყო თავისებური პოლიტიკის გატარება, რომელზეც ჩვენ ასე თუ ისე გაკრიჩევეხეთ, და რომელიც დამახასიათებელი იყო სოლიდარიზმის ეპოქაში, ეგრეთ წოდებული შერწყმის, სხვადასხვა კულტურების შერწყმის პოლიტიკაზე აქ საუბარი. ამის ერთ-ერთი მკაფიო გამოვლინება იყო კოლექტიური ქორწილი სუზაში, სადაც ერთ დღეს 10,000 მეომარი, ბერძენი და მაკედონელი დაქორწინდა ადგილობრივ ქალებზე. თვითონ ალექსანდრე დაქორწინდა დარიუსის უფროს ქალიშვილზე, ჰეფესტიონი დარიუსის უმცროს ქალიშვილზე, და ხოლო ალექსანდრე მაკედონელის უახლოესი გარემოცვაც ასევე დაქორწინდა ადგილობრივი არისტოკრატების ქალიშვილებზე. ყველა ეს იყო, როგორც გითხარით, ერთ-ერთი კაფიო გამოვლინება იმ პოლიტიკის, რომელსაც ალექსანდრე მაკედონელი ატარებდა. გარდა ამისა, რაც მინდა ერთ მომენტსაც გავუსვათ ყურადღება, ალექსანდრემ პრინციპში დიდი სულებები არ შეიტანა ადმინისტრაციულ დაყოფაში, აქემენიდების იმპერიაში. და მან გარკვეულწილად ერთმანეთს დაუკავშირა სატრაპიებისა და ახალი სახელმწიფოების სისტემური ორგანიზაცია. თუმცა მას ეშინოდა, რა თქმა უნდა, სეპარატიზმის, სატრაპების მხრიდან პოტენციური სეპარატიზმის, და მათი ხელისუფლება შეზღუდა იქამდე, რომ მათ მარტო სამოქალაქო ვალდებულებები ეკისრებოდათ. მათთან ერთად მიმაგრებული იყვნენ ალექსანდრეს მიერ სამხედრო კომენდანტების მსგავსი პირები, რომლებიც პრინციპში ყოველთვის აკონტროლებდნენ ამ ადგილობრივების სატრაპის მოქმედებებს. რაც შეეხება თვითონ ამ პერიოდის განმავლობაში თუ როგორ რეგულირდებოდა პოლიტიკური პროცესები ბალკანეთის ნახევარკუნძულზე, აქ უკვე კორინთოს კავშირი პრინციპში უკვე კარგავდა თავის მნიშვნელობას და მაკედონელი თავის, ასე ვთქვათ, ნაცვალს, ანტიპატრს აძლევდა უფლებას, რომ აუცილებლობის შემთხვევაში გამოეყენებინა ძალა დაუმორჩილებელი ან ურჩი პოლისების მიმართ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ადგილობრივი, ანუ დაპყრობილ ტერიტორიებს უკულისხმო ტერიტორიების მმართველობის ორგანიზაციაში დიდი როლი ეჭირა ახალ დაარსებულ ქალაქებს, ანტიკური ტრადიციით ეს ქალაქები, ალექსანდრე დაარსა 70 ქალაქი, მაგრამ რეალურად, როგორც ჩანს, იყო 30-მდე, რომელთა შორის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ეგვიპტის ალექსანდრია, არიანას ალექსანდრია, არახოზიას ალექსანდრია, თანამედროვე კანდახარი. ყველა ეს ქალაქი დაარსებული იქნა იმპერიის აღმოსავლეთით, ირანში, შუა აზიაში და ინდოეთში.
ამიტომ ეს ქალაქები შენდებოდა სწორედ იმ ადგილებში, სადაც ყველაზე მეტი წინააღმდეგობა მოდიოდა. ხაზი გაუსვათ უნდა იმ გარემოებას, ეს არ იყო რა თქმა უნდა ბერძნული პოლისის მსგავსი ქალაქები, რომელსაც როგორც იცით თვით მართლობის მაღალი ხარისხი ჰქონდათ, არამედ ეს იყო ჭრელი მოსახლეობისგან შემდგარი მეფის ნებაზე უშუალოდ დამოკიდებული ქალაქები. შემდგომში ალექსანდრე ამის შემდეგ ამზადებდა სხვა ლაშქრობებს, განსაკუთრებით არაბეთის ნახევარკუნძულის მიმართულებით. მიდიოდა პრაქტიკული მზადება ამ თვალსაზრისით, მაგრამ ის გარკული დაავადების თუ მოწამვლის შედეგად 33 წლის ასაკში გარდაიცვალა. ამით თავდება ის დიდი ეპოქა, არა თქვა დროითი თვალსაზრისით, არამედ თავისი პოლიტიკური ნიშნულობით, რომელსაც ალექსანდრე ფილიპე მეორემ ჩაუყარა საფუძველი. თან თავდება და თან იწყება სრულად ახალი ეტაპი ზოგადად ძველი მსოფლიოს ისტორიაში, რომელსაც ელინიზმის ეპოქით იცნობენ და რომელიც ასე თქვათ ალექსანდრე მაკედონელის იმპერიის ასე თქვათ მემკვიდრეობის საფუძველზე შეიქმნა. ეს არის სწორედ დასავლური ბერძნული და აღმოსავლური სამყაროების შერწყმის თუ თანაარსებობის საინტერესო პროდუქტი, რომელზეც ალბათ შემდეგ რომელიც როგორც ცნობილია ჩვენი კურსის თემა უკვე აღარ არის და ჩვენ პრინციპში შევაჯამეთ ის ძირითადი პროცესები, რომელიც განვითარდა ძველი ბერძნული ცივილიზაციის არსებობის განმავლობაში. სწორედ ალექსანდრე მაკედონელი იყო ის ბოლო გაბრწყინება ამ ბერძნული პოლიტიკური და კულტურული სისტემის, რომლის შემდეგაც უკვე იწყება თანდათანობით დაკნინება, ესიხება კერძოდ ბალკანეთის საბერძნეთს და ამის შემდეგ